ჩვენ პირდაპირ ეთერში ბრუნდებით, კოლონები უკვე დაიძნენ თავისუფლების მოედნისკენ, ჩვენ მალე საშუალება გვექნება რომ სამივე მიმართულება ჩავრთოთ პირდაპირ ეთერში, მანამდე კი თავისუფლების მოედანი, სადაც ჩვენი რამდენიმე გადამღები ჯგუფი მუშაობს, მალხას შკადუას ვრთავთ პირდაპირ ეთერში. მალხას, მოემატა თუ არა ხალხი მოედანზე? ფაქტურად უკვე საათნახევარი არის დარჩენილი მიტინგის დაწყებამდე. ნათია, ხალხის რაოდენობა აშკარად მოიმატა, აქ ძირითადად რუსთაველის მიმართულებიდან უერთდება ქართული ოცნების მხარდამჭერებს, ძირითადად ქართული ოცნების მხარდამჭერები უერთდებიან თავისუფლების მოედნის აქციას. რამდენიმე წუთის წინ ზვია ძიძიგურმა, აქციის ერთ-ერთმა ორგანიზატორმა და ქართული ოცნების წარმომადგენლებმა განუცხადა აქ შეკრებილებს, რომ ალბაბრის მოედნიდან უკვე რამდენიმე წუთში დაიძრება ის დემონსტრაცია, რომელიც მოემართება თავისუფლების მოედანზე, ხოლო ვაკის პარკთან შეკრებილები უკვე მოემართებიან თავისუფლების მოედნისკენ. ისინი ელოდებიან, რომ დემონსტრაცია გამოვა მრავალათასიანი, თუმცა ჯერჯერობით შეიძლება ითქვას, რომ ის ტერიტორია, რაც ქართული ოცნების მხარდამჭერებს აქვს დაკავებული, შევსებული არ არის, ანუ ხალხის რაოდენობაზე მსჯელობა ჯერჯერობით ძალიან ნაადრევი არის. ისევ ნახევრად შეზღუდულია მოძრაობა თავისუფლების მოედანზე, როგორც წინა ჩართვაში გითხარით. ის ტერიტორია, რომელიც ესაზღვრება პუშკინის სკვერს, არის თავისუფალი მანქანებისთვის სამოძრაოდ, ხოლო მოედნის სხვა დანარჩენი ტერიტორია აქვს დაკავებული ქართული ოცნების მხარდამჭერებს. აღსანიშნავია ის, რომ აქ მყოფ მხარდამჭერებში ჭარბობენ ახალგაზრდები, ისინი არიან ქართული ოცნების ახალგაზრდული მთის წარმომადგენლები, რომელთაც ხელში უკავიათ როგორც საქართველოს ამჟამინდელი სახელმწიფო დროშა, ასევე 1918 წლის 26 მაისს დამტკიცებული ქართული სახელმწიფო ეროვნული დროშა, ასევე ნატოს და ევროკავშირის დროშები. რაც შეეხება ლიდერებს, ჩვენ ვესაუბრეთ რამდენიმე წუთის წინ დავით უსუფაშვილს და თინა ხიდაშელს, ისინი ამბობენ ჩვენთან საუბარში, რომ რეგიონებიდანაც მოემართებიან ქართული ოცნების მხარდამჭერები, თუმცა ამას არა აქვს თავად ქართული ოცნების მიერ ორგანიზებული ხასიათი. ისინი ამბობენ, რომ მოსახლეობა საკუთარი ნებით მოემართება დედაქალაქისკენ. მადლობა. მალხა შკადუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში თავისუფლების მოედნიდან აქციისთვის მხარდასაჭერად. საჩხერიდან გამოეგზავნა ადამიანები ქართული ოცნების ადგილობრივი ოფისის წარმომადგენლების განცხადებით, მათ პროცესისთვის ორგანიზება არ გაუწევიათ და მოსახლეობა თბილისში საკუთარი ხარჯებით ჩვეულებრივი სარეისო ტრანსპორტით მოემგზავრება. ჭავჭავაძის გამზირზე დღევანდელი აქციის მონაწილეების სიმრავლის გამო ახლახან მოდის ინფორმაცია, რომ მოძრაობა უკვე შეზღუდულია. ქართული ოცნების აქციის საორგანიზაციო ჯგუფის წევრები ცდილობენ მსვლელობა მოაწესრიგონ და ხალხი გზის სავალ ნაწილზე არ გადავიდეს, მაგრამ ეს ამ დროისთვის უკვე პრაქტიკულად შეუძლებელია. ვაკის პარკის მიმდებარე ტერიტორიიდან თავისუფლების მოედნისკენ მსვლელობა უკვე დაიწყო. როგორც უკვე გითხარით, ორი მნიშვნელოვანი ინფორმაცია გავრცელდა. სახალხო კრება უერთდება ოცნების აქციას. სახალხო კრების აღმასრულებელმა საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ სოლიდარობასა და თანადგომის მიზნით დღეს ქართული ოცნების აქციაზე მივიდეს. ამის შესახებ სახალხო კრების პრესსამსახურის მიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი: სახალხო კრება ყოველთვის იყო და რჩება მის მიერ დეკლარირებული პრინციპების ერთგული. ჩვენ არაერთგზის განვიცხადებია, რომ დღეს არ არის ოპოზიციურ ძალებს შორის პაექრობის დრო. დღეს ქვეყანაა გადასარჩენი ჩენი ამისთვის. ყველა რეალურად ოპოზიციურმა პოლიტიკურმა ძალამ გვერდზე უნდა გადადოს საკუთარი პოლიტიკური ამბიციები და მიუხედავად მათი განწყობისა და პოლიტიკური შეხედულებისა უნდა დაემორჩილონ ხალხის მოთხოვნას, იყვნენ ერთმანეთისადმი სოლიდარულნი. სახალხო კრებას დაარსების დღიდან არც ერთი პოლიტიკური პროცესისთვის არათუ ხელი არ შეუშლია, არამედ ყოველთვის ცდილობდა, რომ რეჟიმთან რეალური ბრძოლისთვის ხელი შეეწყო.
სახალხო კრება არის და ყოველთვის იქნება იქ, სადაც ხალხია, ნათქვამია განცხადებაში. Და კიდევ ერთი მიერთება ოცნებისათვის, ვაკის პარკთან შეკრებილ ქართული ოცნების მხარდამჭერებს ძმები გაჩეჩილაძეები შეუერთდნენ, როგორც ლევან გაჩეჩილაძემ ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა, დღეს საქართველოში სააკაშვილის ხელისუფლების მიერ შექმნილია ტირანია და იმისათვის, რომ ეს ტირანიული სისტემა დაინგრეს, აუცილებელია ქართველთა ერთიანობა. ის მიიჩნევს, რომ ყველა ადამიანმა სოლიდარობა უნდა გამოუცხადოს ნებისმიერ აქციას, მანიფესტაციას თუ შეკრებას, რომელიც არსებული ხელისუფლების წინააღმდეგ იქნება მიმართული. როგორც ლევან გაჩეჩილაძემ აღნიშნა, ის არ აპირებს არჩევნებში მონაწილეობას, მაგრამ ყოველთვის მიიღებს იმ ბრძოლაში მონაწილეობას, რომელიც სააკაშვილის რეჟიმის დამხობის წინააღმდეგ გაიმართება. ია გაჩეჩილაძე იგი უცნობი კი აცხადებს, რომ საქართველოს მისი ოცნებაა საქართველოს ყავდეს ისეთი ხელისუფლება, რომელიც თითოეულ მოქალაქეს დაიცავს და არასოდეს გათელავს ადამიანის უფლებებს. სახალხო კრებისა და ლევან გაჩეჩილაძის და მისი ძმის შეერთების შემდეგ უკვე ოცნების აქციას უერთდება ნინო ბურჯანაძის პარტიაც. ქართული ოცნების აქციას ნინო ბურჯანაძის პარტია დემოკრატიული მოძრაობა შეუერთდა. ამის შესახებ ბურჯანაძის პარტნიორი პარტიის თეთრების პრესსამსახურიდან განაცხადეს, სახალხო კრება მისი აღმასრულებელი საბჭოს სრული შემადგენლობით, დემოკრატიული მოძრაობა და თეთრები ვუერთდებით ქართული ოცნების მიერ ორგანიზებულ დიდ სახალხო შეკრებას. აქ იქნება ჩვენი ოჯახი და ქუძე კაცი მამულისთვის უნდა გამოვიდეს, აცხადებს თემურ შაშიაშვილი. რაც შეეხება დემოკრატიული მოძრაობის პრესსამსახურს, მათ სააგენტო ინტერპრეს ნიუს განუმარტეს, რომ ქართული ოცნების აქციას უერთდება სახალხო კრება, რომელშიც თავისუფლი დემოკრატიული პარტიის წევრებიც შედიან. ჯერჯერობით უცნობია, მივა თუ არა აქციაზე თავად პარტიის ლიდერი ნინო ბურჯანაძე. როგორც გითხარით, დღეს აქციები იმართება მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქში, მათ შორის ვაშინგტონში, სადაც ქართველი ემიგრანტების ნაწილი ოცნების აქციას უერთდება და შეერთებული შტატებიდან გამოხატავს სოლიდარობას. ვაშინგტონში იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია, ის ახლა სატელეფონო ხაზზეა. იმედა, სად არის აქცია ვაშინგტონში დანიშნული და რა სახის აქციას მართავენ ქართველი ემიგრანტები? დიახ, აქცია გამართება დღეს ვაშინგტონშიც, რომელიც დაიწყება თბილისის დროით 5:00-ზე და 4:00 გაგრძელდება. ქართველი ემიგრანტები ვაშინგტონში საქართველოს საელჩოს წინ შეიკრიბებიან კოალიცია ქართული ოცნების მხარდასაჭერად. როგორც ჩემთვისაც ცნობილია, აქციაზე სიტყვით გამოსვლები იგეგმება. აქციას შეუერთებიან ნიუ-იორკში, ნიუ-ჯერსისა და კონექტიკუტში მცხოვრები ქართველები. რამდენიმე დღეა ფეისბუქში ვრცელდება ინფორმაცია ვაშინგტონში შეკრებასთან დაკავშირებით. ეს აქცია ფაქტიურად სოციალური ქსელის საშუალებით დაიგეგმება. ვაშინგტონში საქართველოს საელჩოსთან ქართული ოცნების მხარდაჭერთა შეკრება 1:00 ადრე დაიწყება. მადლობა, ეს იყო სატელეფონო ჩართვა ვაშინგტონიდან. იმედა დარსალია საუბრობდა ტელეფონით ეთერში. მაშასე თავისუფლების მოედნისთან აქციის მონაწილეები 3 მიმართულები დაიძრებიან. ამ დროისთვის უკვე დაწყებულია ეს შეკრებები და ფაქტიურად ვაკის პარკიდან უკვე დაიწყო მსვლელობა. ვაკის პარკთან, დინამო სტადიონთან და ავლაბრის მეტროსთან არის კოლონები. დაახლოებით 2 საათისთვის ვაკის პარკიდან და სტადიონიდან კოლონა დაიძრება ფილარმონიის მიმართულების. სწორედ ფილარმონიასთან უნდა შეერთდეს ეს ორი კოლონა. ეხება ავლაბარს, აქციის მონაწილეები ავლაბრის მეტროდან 2 საათზე დაიძრებიან და 3 საათზე სამივე კოლონა თავისუფლების მოედანზე შეერთდება. სწორედ 3 საათისთვის არის დაგეგმილი მიტინგის გახსნა.
თქვენ პირდაპირ ეთერში ადევნებთ ახლა თავისუფლების მოედანს, სადაც ხალხი უკვე შეკრებილია. თავისუფლების მოედანზე საავტომობილო გზა სანახევროდ გადაიკეტა. კონსერვატორმა ზვიაძიზიგურმა ცოტა ხნის წინ განაცხადა, რომ პატრული დაიმალა, ამიტომ ჩვენ უნდა მივხედოთ საკუთარ თავს. ეს განცხადება ცოტა ხნის წინ ზვიაძიზიგურმა გააკეთა. ამ დროისთვის ავტომანქანების მოძრაობა შეზღუდულია ლეონიძის ქუჩის მიმართულებით, ხოლო რუსთაველიდან წამოსულ ავტომანქანებს საშუალებად გზა კოლმეურნეობის მოედნის მიმართულებით გააგრძელონ. თავისუფლებაზე იმყოფება ქართული ოცნებისა და რესპუბლიკური პარტიის ლიდერი თინახი დაშელიც. მისი განცხადებით, დღევანდელი აქცია მისცემს საუკეთესო სტარტს მათ კამპანიას საქართველოს გადასარჩენად ოქტომბრის არჩევნებზე. ფეხზე უნდა დავაყენონ მთელი საქართველო და ბუნებრივია ამ მოძრაობას დედაქალაქიდან ვიწყებთ, აცხადებს ხიდაშელი. რაც შეეხება დღევანდელ ღონისძიებას, ხიდაშელის ინფორმაციით, ეს არ იქნება ჩვეულებრივი მიტინგი, იქნება საქართველოსთვის უჩვეულოდ ლამაზი ღონისძიება, სადაც ევრი ლიდერი ერთმანეთის მიყოლებით სიტყვით არ გამოდის, არამედ ეს იქნება საარჩევნო კამპანიისთვის დამახასიათებელი გამოსვლები. დღევანდელ ღონისძიებაზე საარჩევნო სიტყვით ბიძინა ივანიშვილიც გამოდის. რეკლამა და რამდენიმე წუთში ვბრუნდებით ეთერში.